რამდენჯერ ილაპარაკა იმის შესახებ, რომ აღარ მივიდოდა პოდკასტში სტუმრად. დავპატიჟე ბიჭი, რომელსაც ვეპრანჭები. იქ რო ვინმეს კამერა ქონოდა, რა რეალიტს გადაიღებდა. აუ მაგარი, სად იყო კამერა კი არა? მე ამოვქექე ვიდეო. ეხლა არ გინდა დამიჭირონ? შინდლერის სია, ლეგენდარული ფილმი. რაც არ უნდა მე მეთამაშა, ამას რას უზავ, ამას რას უზავ. ღვთისმშობელს თამაშობ? And what have you brought, O wise men of Jerusalem? ესეთი ძარღვიანი სიცილი ქართულ კინოში სხვა არც ერთ ქალ მსახიობს არ ქონია. მანამდე ყველა ამბობდა, რომ ცხენივით იცინისო. აი, და გაკომპლექსებდნენ. მე გადავთვალე, ეხა ისე კი არ ვამბობ. ეს ამოჭერ. <laughs> აი მე მაქვს აქ რვეული შენი. როცა ამ ფილმში ვერ მოხვდი, იჩივლა პროდიუსერმა რატო უხდით ამდენ სფარულავას? იქ ვლინდება შენი ყველა დემონი. რა ფულის მონობა გაგვიხდა კაცო? რა სირცხვილია? ძალიან სკანდალური. რა შეჩემა სკანდალი თუ გინდა უკაცრავად, აბა ეხა რა გავაკეთო? მე მინდა კითხო იმ ტრავმაზე. ძალიან დამანგრეველია. გოგო რომ მოწონს და ამას რო აკვირდება. მე მაშინ აი დავიშალე მარტივ მამრავლებად. რამხელა აღიარება პირველი პოდკასტისთვის. მოსულიყავი, გეთქვა. ო, დავალება მიღებულია. მიღებულია.